Restoranele scădere bise deficit iacut. Record să cumian dilas restoranele bise dăm puțne bleb maganut scăde se săcit chi axlar se bu probleme pșoris. Sectoristuiz o lazem tuavia. Record restoratorii bise ambopen trez bazarze calificiuri cadris pauna gartule bolia. Meriko Gubeladzist kmit, sakartveloshi garda profesionali kadrebis deficit isa akhla mtavar problemas. Evropastan shedarebit dabali khelpasebits zarmoadgens, radgan kvalifitsiur kadrebs kveqnis sazgrobs garet reshtornebi khshirat urjer met khelpas tavasoben. Magalitad tumzareuls Evropashi 3000 euro aks, sakartveloshi am pozitsiaze khelpasi 1200 laridan iqeba. Gadinebuli kadri, jerti am sferos profesionali qoveltvis uqirda, es shedarebit akhali sferoa da modi vtkvat ra ro sakartveloshi profesionalebi ubralod ar arsebobden, arts ert sferoshi, ara aks mishnoloba es aris samzareulo tu momsakhurebis sfero, kartuli samzareulo gaxda am bolo tsleb zaen populyaruli utskhoetshi. Da, ikats itkhoven kadrebs, es ikneba Evropis kveqnebi, es ari post sabchota kveqnebi da, რა თქმა უნდა, ანაზღაურება იქ მეტია. Კადრების დეფიციტთან ერთად საუბრის დროს ხელფასებზე ყურადღებას ამახვილებს რესტორან ბარბარესთან დამფუძნებელი ზვიად ქურაზბედიანი. მისი თქმით, კადრებისთვის ხელფასის მომატების სურვილი აქვს, თუმცა არასტაბილური გარემო ამის საშუალებას ჯერ არ აძლევს, რადგან ბიზნესმა არ იცის ხვალ რა იქნება. Ქურაზბედიანის თქმით, 2020 წელთან შედარებით 2022 წელს რესტორანში 50%-ით ნაკლები კადრია დასაქმებული. Ამ რესურსის აღდგენის პროცესი ახლა მიმდინარეობს. Საავადმყოფოდ ახალგაზრდობაში ცოტა მენტალობა შეცვლილი, უფრო იელ სამსახურს ეძებენ. Ძველგაზრდებში, ასე ვთქვათ, შეიძლება აქ ითქვას, რომ ინფლაციის და გამო ხელფასებით ეპატარავება. Მე ძალიან მინდა გავზარდო ხელფასები. Ჩემ კომპანიაში ძალიან გვინდა, რომ 20-30%-ით ხალხს მოუმატოთ ხელფასი, მაგრამ მე შემიძლია დავუშვათ ეხლა რაღაც სეზონზე მოვამატო, რომელიც და მოლოდინი გავაჩინო იმისა, რომ სულ ესეთი იყოს, თუმცა მეც მიშინია სეზონი, როგორ გაივლის. Კომპანიასაც თავის ხარჯები აქვს, რა თქმა უნდა. საქართველოს გასტრონომიის ასოციაციაში აქტიურ ტურისტულ სეზონს ელოდებიან, თუმცა მიაჩნიათ, რომ ამისთვის სარესტორნე სექტორის სწორად გადინებული კადრების გამო მზად არ არის. Levan Kokiashvili მიმდინარე სეზონზე ამ პრობლემის მოგვარების გზებს ვერ ხედავს, თუმცა იმისთვის, რომ ქვეყანა მომდევნო ტურისტულ სეზონებს გაცილებით მომზადებული შეხვდეს, პროფესიების და სფეროს მდგრადობის პოპულარიზაციაა საჭირო. Ასევე რესტორნებისთვის უმნიშვნელოვანესი გამოწვევაა, თუმცა აუცილებელია ხელფასების მომატების საკითხიც. Ძალიან დიდი უკმარისობა უკვე დღეს კადრების და ეს უფრო კარგად გამოჩნდება აგვისტოსა და სექტემბერში, როდესაც მაქსიმალური დატვირთვა იქნება, ასე რომ წელს გველოდება საკმაოდ პრობლემური წელიწადი კადრების კუთხით. Sectorii წარმომადგენლები ტურისტების ამჟამინდელი ნაკადებით კმაყოფილები არიან, რადგან ბოლო ორი წელი ეს უდიდეს პრობლემას წარმოადგენდა. Ტურისტი შეცვლილია, ან შეცვლილია, ან უბრალოდ ნაკლებობა იმ ტურისტების, უფრო ევროპული ქვეყნების, SNG-ს ქვეყნების ომიდან გამომდინარე და ძირითადად უფრო ჩანს გალფის ქვეყნები, ასე ვთქვათ, მაგრამ კარგი ტურისტები არიან ისინი, არ არიან მაღალი დონის ტურისტი არის საერთოდ შემოსული, ასე ვთქვათ, ჩვენდა გასაკვირად. Ცოტა ევროპელებიც არიან, ცოტა ფრანგები არიან, ცოტა გერმანელები არიან. Რაც შეეხება მოლოდინებს, რესტორატორები ხაზგასმით ამბობენ, რომ ბიზნეს გარემოს სამომავლო სტაბილურობა მათი პროგნოზების გაკეთებისთვის უმნიშვნელოვანესი საკითხია. Მთავარია არ იყოს ომი და პანდემია. Ეს ერთ-ერთ ძირითად სურვილად რჩება.